მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Რა მოიჩქარის? Რისთვის უნდა იყოთ მზად? Ვნახოთ. Რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? Რისთვის უნდა იყოთ მზად? Საკდავდოთ. Angelozi, ai ieșit tot. Ha, ești aici. Ramoici care este ristvi sunt dai otmzat. N-a hotaba. Tkvesinașia, Vadim Zelandis, oraculi, romelic, soret, aset sagit hebze, izleva pasu hebs. Te sfata și ori sagmau. Zust pasuheps. Ramoici care este kvenken, risti sunt dai od zat. Dar cit video s-a luat de mii ore, misminet. Și e zlibat kveni odis adamien, vizita s-a rezonir de pe es informația. Gaișleba or variantat. Teram din mituciem, că s-o din ebat. Tu ai ramoici care este ca venken, dar este visunda e otmzat. Tu tkvat negativuri, ragața veli modist ca venken, amitom ak ikneba rceva, rceva, rom rogor și ei tvalot cursi. Dar rogor ai ridot tavidan ai es ragața negativi. Ძალიან s-a interesat de asta, ძალიან. Პირველი ვარიანტი. Რა მოიჩქარის თქვენკენ, რისთვის უნდა იყოთ მზად? Da. Confortul zona și imcopebit. Goniatrom ase uahloesi periodi, ikneba ძალიან ისეთი მშვიდობიანი, ძალიან ისეთი კარგი. Მაგრამ აი აქ ჩანს energetikuli veli, რომელსაც მოყვება ცოტა არ იყოს უარყოფითი ემოციები თქვენკენ. Აი აქ საჭიროა უკვე თქვენი კურსის შეცვლა, რომ აირიდოთ თავიდან აი ეს. Ეხლა ეს როგორ უნდა გააკეთოთ? Ეხლა მითხარით თქვენ, როგორია თქვენი განწყობა? Მე გეტყვით. Თქვენი განწყობა არის დათრგუნული რაღაც ფიქრებში, ფიქრებში ხართ და ეს ფიქრები მიდის, აბა ვნახოთ საით. Pesimismi. Pesimisturi ფიქრები, რომელიც არის დესტრუქციული, ფაქტიურად დესტრუქციული ენერგიებია ეს. Ყოველგვარი პესიმისტური აზრი, ეს არის დესტრუქციული ენერგია. Ესე იგი, ჩემი რჩევა და ტაროსგან რჩევა, რომ ეს ფიქრები მოიშოროთ თავიდან აუცილებლად, დააგდოთ ამ ფიქრების მნიშვნელობა. Გესმით? Ხელოვნურად, ხელოვნურად ჩამოწიეთ. Ხელოვნურად დაწიეთ აი ამ ფიქრების ტემპერატურა, ასე ვთქვათ, გრადუსი. Უკაცრავად კორონა ახალი გადატანილი მოქვს და თქვენ უნდა დაწიოთ აი ამ ფიქრების გრადუსიანობა, ასე ვთქვათ, და უნდა ეცადოთ რომ რაღაცნაირად გაანეიტრალოთ.
სხვა მიმართულებიდან მიუდექით, აი ამ საკითხს, გესმით? Ამ ფიქრების მნიშვნელოვანება დააგდეთ. Მისი მნიშვნელოვანების, როგორ გითხრათ, ამპლიტუდა ეცადეთ, რომ დააგდოთ, გესმით? Ეხლა თქვენ ალბათ გიგვით, რომ როგორ რანაირად. Ეს თქვენ შეგიძლიათ. Გამოსავალი არსებობს ყოველთვის. Გამოსავალი არსებობს აქაც. თქვენი როლი ამ სიტუაციაში. Modit, წარმოიდგინეთ ეს სიტუაცია თქვენს გარეშე. Რომ აი თქვენს გარეშეა უბრალოდ ეს სიტუაცია. Მისი მნიშვნელობა ხო დავარდებოდა. Მისი ტემპერატურაც დავარდებოდა, ხო ესია. Ამიტომ წარმოიდგინეთ თქვენი თავი, რომ თქვენ ხართ მაყურებელი. Აი ამ სიტუაციის, რომ რაღაცა სპექტაკლს უყურებთ, გესმით? Და თქვენ ხართ აქ მაყურებელი. Შემდეგ ადით ამ სცენაზე და გახდით ერთ-ერთი პერსონაჟი. Ერთ-ერთი პერსონაჟი, აი ამ სპექტაკლის. Რაზედაც თქვენ ფიქრობთ, გესმით? Თქვენ ხართ ერთ-ერთი პერსონაჟი და ჩაერთეთ აი ამ თამაში. Ამის მერე თქვენ უკვე შეძლებთ უფრო მეტად აღქმას, აი ამ სიტუაციის აღქმას, თუ რა ხდება თქვენს ირგვლივ და მოგეჩვენებათ ბევრად უფრო იოლად არის ყველაფერი და შესაბამისად ტემპერატურაც დაიკლებს. გესმით? Ესე იგი, ნახეთ და კურსიც, თქვენი კურსი, აი ეს რა გზაზაც ადგეხართ თქვენი ფიქრებით, შეიცვლება შესაბამისად. Აი ეს გამღიზიანებელი ენერგიები, რომლებიც თქვენკენ მოდიოდნენ, მიმართულებას შეიცვლიან და მათ ადგილას გაჩნდება წარმატების ტალღა ჩაანაცვლებს, აი ამ აგრესიულ ტალღებს, რომლებიც მოდიოდნენ თქვენკენ. Რაც შეეხება თქვენს განცდებს, მოდით შევთანხმდეთ და არაერთხელ მითქვამს მე ვიდეოებში, რომ რასაც ვიტყვით, ყოველი ჩვენი სიტყვა, ყოველი ჩვენი ნამოქმედარი გვიბრუნდება უკან, სარკისებურად, ხო? Რასაც გავცემთ, თითოეული სიტყვა, თითოეული განწყობა, თითოეული ნაფიქრი, თითოეული ნამოქმედარი დაგვიბრუნდება უკან. Ამიტომ ეცადეთ, რომ პოზიტივი გამოასხივოთ, პოზიტივი გამოამჟღავნოთ და შეიყვარეთ ადამიანები, რომ იგივე დაგებრუნდეთ. ამოვიდა თქვენთან ბუმერანგი და ეს არის რჩევა ტარო ზელანდისგან, რომ გაითვალისწინოთ რა ემოციებსაც გაგზავნით თქვენ სამყაროში, იმას დაგებრუნებთ თქვენ სამყარო. Ასე რომ ეს პესიმიზმი უნდა გაუშვათ თქვენგან, აი ამ სიტუაციის მნიშვნელოვანების დაკლებით. მიხვდით ხომ? ხელახლა აღარ გავიმეორებ, თქვენ შეგიძლიათ მერე ვიდეო გადაახვიოთ და უფრო ყურადღებით მომისმინოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. Ასე ხდება რაღაც სიტუაციის მნიშვნელოვანების დაკლება, ეს მნიშვნელოვანების ამპლიტუდის დაკლება. ხო, შემდეგ ნახოთ ახლა თქვენი მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენთვის აუცილებელია ვარდისფერი სათვალი, იმიტომ რომ ზოგადად თქვენ ემოციური ადამიანები ძანდებით და იმისათვის, რომ რაღაცა გარემო პირობებმა და სიტუაციამ თქვენს ნერვულ სისტემაზე უარყოფითად არ იმოქმედოს და ამავე დროს თქვენ მიდრეკილება გაქვთ, რომ რაღაცა გამღიზიანებელი ინფორმაციების მიმართ იყოთ დამოკიდებული, გესმით? Ადვილად შეიძლება თქვენი მართვა აი ასეთი ინფორმაციების მხრიდან და აგრეთვე ადამიანების მხრიდანაც, იცით? Ადვილად დამორჩილებადი ადამიანი ხართ იმისათვის, რომ თქვენზე უარყოფითად არ იმოქმედოს რაღაცა სიტუაცია, ამისათვის საჭიროა
გაწოდებული ვარდისფერი სათვალეები მოირგოთ და რაც არ უნდა გიყიჟინონ ადამიანებმა რომ ცოტა ყურადღებით იყავით, ცოტა რაღაცნაირად გულთან მიიტანე არავითარ შემთხვევაში. Თქვენ თუ გინდათ რომ ყველაფერი კარგად იყოს და დალაგდეს ყველაფერი თავთავის ადგილზე, იყავით აი ასე ვარდისფერ სათვალეებში. Ყველაფერს უყურეთ როგორ იცით, როგორც მაყურებელი აი ესე. Როგორც მაყურებელი, რომელიც უყურებს სპექტაკლს. Აი ესეთნაირად. Და თქვენ უფრო კარგად აღიქვამთ მოვლენებს, თუ რა ხდება თქვენს ირგვლივ, თქვენს თავს. მოგესმით? Გამოდით სპექტაკლიდან, შეხედეთ შორიდან და შემდეგ ისევ ადით სცენაზე. Აი ესე, ესე გააკეთეთ. Ეს არის აი ამ დასტის პრინციპი, ჩვენ გვასწავლის თუ როგორ გამოვიდეთ სტრესიდან, როგორ გამოვიდეთ გამოუვალი მდგომარეობიდან, როგორ დავახციოთ თავი გამოუვალ მდგომარეობას და აი ამ რაღაც გაუთავებელ პრობლემებს, რომლებიც არ გვანებებენ თავს, არა და არა. Აი ასეთნაირად. Და არის კიდევ მრავალი სხვა მეთოდი. Ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. Ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი. Რას გვეუბნება? Რა მოიჩქარის თქვენკენ და რისთვის უნდა იყოთ მზად? Თქვენს წინაშია ზელანდის ორაკული. Მეორე ვარიანტისთვის. Რა მოიჩქარის თქვენკენ და როგორ უნდა შეხვდეთ აი ამ მოვლენას? Აქ ისევ ამოვიდა მეორე ვარიანტისთვისაც ბუმერანგი. Აქაც გაფრთხილება, გაფრთხილება მეორე ვარიანტისთვის, რომ როგორ განწყობასაც გამოასხივებთ, როგორ საქციელსაც გამოასხივებთ თქვენ, აი მას დაგებრუნებთ უკან სამყარო. Მეორე ვარიანტს წარმატება ელოდება. Აი ნახეთ წარმატება. Აქაც ამოვიდა დესტრუქციული ენერგიების ტალღა, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ. Აქაც ამოდის თქვენი პესიმიზმი და დათგუნულობა. Რატო სულ თითქმის ერთი და იგივე და ხო არ ჩეხე საოცარია. 78 არ განია და ისე ვიგივე პარტები ამოდის. Ვერ გავიგე. Ხო, ამოვიდა გაწონასწორება, გაწონასწორებულობა. Თქვენ უნდა შეძლოთ გაწონასწორებულობა. უნდა შეხედოთ თქვენ შესაძლებლობებს და ამოდის ტვირთი. Აი ნახეთ, უნდა გადაიხედოს თქვენი მდგომარეობა, ჩემოკარგო. Რაღაც ძალიან ბევრ, იცით რა არის, ბევრ რამეს უკვირდებით, ბევრ რამეზე ფიქრობთ. მოდით აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. სამზარეულოში რომ შედიხართ და მაგ და ჭურჭელს რეცხავთ, ხო? აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, აი წარმოიდგინეთ, რამდენი ფიქრი გიტრიალებთ იმ წუთში თავში. Რომ რეცხავთ ხეხლა, რეცხავთ ერთი თეფში აიღეთ, მეორე ფინჯანი აიღეთ და თან ფიქრები, ფიქრები, ფიქრები მოდის, ხან ერთ ფიქრზე ფიქრობთ, ხან ერთ მეორეზე გადადიხართ, მესამეზე გადადიხართ, მესამედან მეოთხეზე გადადიხართ და ამას უკვე ვეღარ აჩერებთ გესმით, აი ამ საქმიანობაში. Მერე იწყებთ დაუთოვებას. დაუთოვების დროსაც ძალიან ბევრი ფიქრები მოდის. ვეღარ აკონტროლებთ უკვე, ვეღარ თოკავთ ამ ფიქრებს, იმიტომ რომ ერთი ფიქრიდან მეორეზე გადადის, მეორედან მესამეზე გადადის. შეიძლება ვიღაცამ შეგამჩნიოთ, რომ შეიძლება საკუთარ თავსაც კი ელაპარაკებით ამ დაუთოვების დროს გესმით. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, აკონტროლეთ თქვენი მიზნები. აქ ჩანს თქვენი ტვირთი. Თქვენი დასახული მიზნები. Როცა ადამიანი ბევრ რამეზე ფიქრობს და ბევრ რამეს ეპოტინება, ისიც გასაკეთებელი აქვს, ისიც გასაკეთებელი აქვს და ისიც და თავის თავზე იღებს ამ ყველაფერს და მაგრამ ჩემს გარდა ვინ გააკეთებს, აბა? გესმით? რაღაცა ძალიან ბევრისგან გამიგეთ. ჩემს გარდა ვინ გააკეთებს? იცით რა არის ყველაზე კარგი საშუალება იმისათვის, რომ წარმატებულად მოვახჩოთ აი ეს ყველა ჩვენი ნებისმიერი ტვირთი, ასე ვთქვათ, ჩვენი დასახული მიზნები, ხო? დაიცავით რიგითობის პრინციპი. რიგითობა. ჯერ ერთი მოახჩეთ,
თავიდან ბოლომდე სრულყოფილად და დანარჩენები ამ დროს იყოს განზე. Შემდეგ მეორე მოახრჩეთ, მერე მესამე და მერე მეოთხე. Და საერთოდ ყველაზე კარგი ვარიანტი ის არის, რომ ამდენ გასაკეთებელს ერთად ნუ დაიყრით ზურგზე. Ჯერ ერთს მიაწექით, ასე ვთქვათ, ერთი საქმე აიღეთ, ყურადღება მიმართეთ მისკენ, ყურადღება და ენერგია არის ერთი და იგივე, საიტაც ყურადღებას მიმართავთ, იქით მიდის ენერგია და აი მთელი კონცენტრაცია მიმართეთ იმ ერთი მიმართულებით, იმ ერთი საქმისკენ და აი ასეთი საქმე გამოდის ყველა ვარიანტში. დიდი პერსპექტივა არის, რომ ასეთი ვარიანტი, ასეთი ჩანაფიქრი გამოვიდეს ისე, როგორც თქვენ გინდათ. რატომ? იცით რატომ? იმიტომ, რომ მთელი თქვენი ენერგია, გესმით, ჩადეთ იმაში, იმ საქმეში. Და სამყაროს პრინციპი კი გახსოვთ, ხო? ის საქმეც დაგიბრუნებთ უკან იგივე ენერგიას. გესმით? ბუმერანგის პრინციპით დაგიბრუნდებათ თქვენი ის ენერგია. Აი ასე უნდა მოიქცეთ. Ესე იგი, როცა ადამიანი მოკლედ გითხრათ, როცა ადამიანი რამდენიმე ტვირთს მოიკიდებს ზურგზე, აქედან არც ერთი არ გამოვა ხარისხიანი. არც ერთი. ხოლო თუ ერთს მოეჭიდება და მისკენ გაგზავნის მთელი ინტერესი, მთელი გული, მთელი სიყვარულით ენერგიას და ყურადღებას, მხოლოდ აი ამ შემთხვევაში გამოდის ის საქმე კარგი და წარმატებული. Და თქვენც კმაყოფილი იქნებით და ამ საქმიდან მიიღებთ, უცილობლად მიიღებთ ასეთი ამ საქმიდან თქვენ აი ადეკვატურ ენერგიას, რაც თქვენ ჩადეთ და უფრო მეტსაც გაურმაგებულ იმას მიიღებთ, რა ქვია, სარგებელს ამ საქმიდან. Ასე რომ აქ ჩანს თქვენი დატვირთულობა, ძალიან უაზრო დატვირთულობა ჩანს. Მიუხედავად იმისა, რომ წარმატება ჩანს თქვენ ცხოვრებაში და ეს წარმატება უბრალოდ იმ ხელა მოტივაციას გაძლევთ, რომ თქვენ იყიდებთ უამრავ ტვირთს ზურგზე. გესმით? უამრავ ტვირთს. Და აი ეს არის ზუსტად, ეს არის ხიბლი. მოგივიდეთ წარმატება და აი ბოროტად იყენებთ ახლა ამ წარმატებას თქვენ. სამყაროდან რაც მოგივიდეთ წარმატება, თქვენ იყენებთ ამას ბოროტად. რატომ? იმიტომ, რომ თქვენს თავს რაღაც დაუწესეთ თითქოს მეტი ვალდებულება, რომ მაგარი ვარ და მე შემიძლია ისიც გავაკეთო, ყოჩაღი ვარ. მასე არ არის ჩემოკარგებო. არ არის მასე. როგორც გითხარით, ჯერ უნდა მოიჭიდოთ ერთ საქმეს, მერე მეორეს, აი ასე არის ხოლმე, რომ წარმატებას კარგავენ და ხელიდან უსხლტებათ. წარმატება ეს იმას კი ანიშნავს, რომ საკუთარ თავს ექსპლუატაცია გაუწიო და რომ თქვიან, აი მეტი მოთხოვნები დაუწესო. არა, მადლობა უნდა უთხრა სამყაროს, მადლობა, დაისახო მიზანი და აი ასე მოთმინებით დაასტაბილურო ეს წარმატება და მოუფრთხილდე. თორე აი აქ ჩანს უკვე დესტრუქცია, ენერგიების გამოფიტვა და რა გამოდის, წარმატებაც რა თქმა უნდა გადის ასეთ შემთხვევაში. ვნახოთ აბა თქვენი მომავალი რას უნდა ელოდოთ. თქვენი მიზანი, აი ამასთან დაკავშირებით გამოჩნდა ზუსტად, აი ამ ტვირთთან დაკავშირებით და აგერ ამოვიდა თქვენი მიზანიც. თქვენი მიზანი, აი ძალიან დაუოკებელი მიზანი გაქვთ, რომ მიაღწიოთ რაღაც აი თქვენ ჩანაფიქრს. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. თქვენი ჩანაფიქრი უნდა მიაღწიოთ ჩანაფიქრს. აბა ვნახოთ ჩანაფიქრის მიღწევა. როგორ ხედავს თან ჩანაფიქრის მიღწევას? აუცილებლად უნდა მოხდეს თქვენს ირგვლივ სამყაროს გასუფთავება. 1000 თვალი გიყურებთ, 1000 შურიანი თვალი. 1000 შურიანი თვალი. თქვენ უნდა გაინთავისუფლოთ თქვენი თავი. აი იცით როგორ? ჯერ ერთი არავის არ უნდა მიაქციოთ ყურადღება, ვინ რას იტყვის თქვენზე. მოდით ასე დავიწყოთ. ვინ რას იტყვის თქვენზე? თქვენ იმოქმედეთ ისე, როგორც თქვენი სული კარნახობთ. ზომიერების ფარგლებში დაიცავით ზომიერება, არ გადააჭარბოთ. შეიღირსეთ წარმატება, რომელიც მოდის სამყაროდან. შეინარჩუნეთ
რომ არ გაგიფრინდეთ ეს წარმატება. Აგრეთვე, ამ წარმატების შემოსვლასთან ერთად, ამ წარმატებას მოყვება კიდევ ძალიან ისეთი უხეში ნეგატიური ენერგიები. Negativuri energiei, შეიძლება ეს თქვენი ფიქრებიც იყოს, ან შეიძლება ეს იყოს უბრალოდ მოშორნე ადამიანების ჯარი. Ამისგან უნდა განთავისუფლდეთ. Იცით რა არის, ვისაც ახლა ესეთი დაუშვათ პრობლემა აქვს, მაშინ უნდა დამიკავშირდეთ და მე თქვენ გასწავლით, როგორ უნდა მოიქცეთ. Ეს უკვე სხვა მომსახურების სფეროა. Როგორ უნდა დაიცვათ თავი შურიანი ნეგატიური ადამიანებისაგან? Ხო. Დამირეკეთ და გეტყვით, გასავლით. Ხო, შემდეგ აქ ჩანს თქვენი მფარველი ანგელოზი. Შეიძლება მე ვიყო თქვენი მფარველი ანგელოზი, იმიტომ რომ ამას თქვენ არავინ არ გეტყვით, ხო? Ამას თქვენ არავინ არ გეტყოდათ. Უბრალოდ მოიტანა ახლა სიტყვამ და გეუბნებით თქვენ. Შეიძლება ეს ვიღაცაზე რეზონირდეს, ვიღაცას ენიშნოს ეს ინფორმაცია და ძალიან მნიშვნელოვანი იყოს მისთვის ეს ინფორმაცია. Აი თქვენი მფარველი. თქვენი მფარველი ანგელოზი ეს არის. Ამ ეტაპზე. Იმისათვის რომ წარსული, იმისათვის რომ უფრო სწორად წარსული კი არა და წარმატება რომ არ გაგესხოთ ხელიდან, თევზივით, ამისათვის ჯერ ერთი ხომ მფარველი ანგელოზია თქვენთან. Მეორეც კიდევ საჭიროა გაინთავისუფლოთ თავი და შეძლოთ უარყოფითი ენერგიებისაგან თავის დაღწევა. Რომ იყოთ უფრო დაცულები. Აი ეს იყო მეორე ვარიანტი, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ მეორე ვარიანტელებო, როგორც აი თქვენი მფარველი ანგელოზი თქვენთან იყოს, როგორც პროგრამა ისე მიიღეთ. Აი ესეთი იყო ზელანდიის ორაკულისგან ინფორმაცია, რა მოიჩქარეს თქვენკენ, რისთვის უნდა იყოთ მზად. Ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო, ძალიან კარგი ინფორმაცია იყო, მშვიდობიანი ინფორმაცია იყო და თუ გაითვალისწინებთ რჩევას, თქვენ იქნებით მოგებული. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტარო ზელანდიის მიმართ, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. Მოიწონეთ და ლაიქეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Იმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო. Ამ ინფორმაციებით იქნებით თქვენ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენსავე შეკითხვებზე მოხდება ტაროს პასუხების გაცემა. Მინდა გისურვოთ შემოკარგებო წარმატება, ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.